დავიწყოთ თამაში, მოიმარჯვეთ ტელეფონები და ყურადღებით იყავით ეკრანისკენ. ჩანს თუ არა ჩემი ეკრანი თქვენთან? კემა ჩანს. კარგი, აბა. მალე ეკრანზე გამოჩნდება კოდი, რომელიც თქვენ უნდა შეიყვანოთ ტელეფონში. კოდი არის 13 81 41. თამაშის კოდი. აი აქ აწერი. ისიო შემოვიდა უკვე. კიდევი. აჰა, არიან კარგი. გიოშველოდები და ნაზი. გიო შემოვიდა. კარგი ვარჩევი. კარგად ასწრებთ მოთამაშე. შემოსული ხარ? ავიწყოთ თამაში. სურათი, ხატრული ხერხები. მარი, მოდი. ეს თამაშს ყურადღები. ოცდა წამში არ ნახევარ თუჩი თქვენ უნდა შეძლოთ თამაშის გაცემა. კი, ამ თამაშში ვერ მოახერხებ. ხა, ადრევი იყო დროზე, ადრე იყო პასუხები. ნახოთ შედეგები. ეთო არის პირველ ადგილზე 985 ქულით. შემდეგი კითხვა. ხოთრული ხერხია მოცემული წერადობაში, გუგუნი იგი ჩამგენი გულს ვიღარი არის. იწება დრო. ამოიწურა დრო. ნახოთ შედეგები. პირველ ადგილზე ისევ ეთოა ლიდერობს, მეორე ადგილზე გადაინაცვლა მიშიკომ. შემდეგი კითხვა. მე მხატვრული ხერხი მოცემულია დაზარალში, მაგრამ თუ მეღვის ბოლოს ცალ კრესტილეს ვითო დურ ხრუბოს კარი. მე ხარი. სონი არა. მე ხარი, ძაგე რა ეს კითხვა ბავშვებო, წერია, უბრალოდ. პასუხი დაწერულია, ერთი პასუხი არა. შემდეგი. ანუ ხაზროლი ხერხია გამოყენებული ზიანებაში, ნიავ ზღვის ფუძები და ზღვა დაუბა. რომელი ხაზროლი ხერხია და ნიავი გასთან და როგორ ანუ დაყანა ყოფილი. ნაზი გამოეთიშა როგორ ჩანს თამაშს და უძ ალბათ ტელეფონი. არა, მას და თამაშობ. ნული წერია ნაზი შენზე და ალბათ ყველა ტყუილი გაეცი პასუხი. მოდი მხატვრული. შემდეგი და ალანზონი შეუბოვარი ჩადიოდა ეთიკოს კაცს ემუდურო და ზე ადრე მივიღეთ პასუხები. აუ. აჰა, ნაზიმ გადაინაცვლა.
შემდეგი ეთო გავიდა პირველ ადგილზე ამან ფოტოული ხერხები გამოყენებული ალასანი შეუყვარე და წუხრის ზეცა ზოზე ნაადრევი პასუხი მივიღეთ ბატონო ჩემო ყველაზე საჩეცვილა შედეგებში შემდეგი კითხვა მეშვიდე კითხვა აქვს სამი კითხვა ამი წუხარე ვენი მშვენიერი ხოლმას ნაშუნ ორი რომელი ხოლია მეტაფორი რომელი შედარება არა შედარება რატომ არის შედარება რომ ვით ასოთაი როგორი გუმარ როგორი ხარე როგორი მშვენი როგორი ეე არა გიგა ვიდა პირველ ადგილზე. შემდეგ მერვე კითხვა. ეს ფულის შემო მურმის ურმული უთელა ხარ. ეს თამდე. ხარებს და ხალის და უძრავი ხალის წონაში მოგონიშ. ეთო გავიდა პირველ ადგილზე. ერთი კითხვა დარჩა. ერთი დარჩა თუ ორი? ერთი მას. ორი. მეცხრე და მეათე. ხლაც იყო ცვლილებები, ეთო ისევ ლიდერობს პირველ სამეულშია. ეთო, გიო, დათო. აბა, იაქტიურეთ ნაზი და მიშიკო, ბოლო კითხვა. პირველ უნდა გავიდე. ამდენ მარცვლიანი წედებებია მოცემულ ლექსში. ყველა სწორი გაქვს. ნახე, ხუთივე სწორი პასუხი გაქვს დაფიქსირებული. ხედავთ ხო? კარგი, ახლა მოვემზადოთ შედეგების გამოსაცხადებლად. ოდი უმისთვის. მესამე ადგილი 3484 ფულით დავი. მეორე ადგილი 4605 ფულით. ეთო. იოსა, პირველ ადგილს. ეთო, ბაბაშებს თამაშის მის